სოფელში 1957 წელი იყო საკუთარი ესი ქონდა სოფელს. ზმუისკის ორეს ემსახურებოდა. და ორი წელი იმუშავა. მე კი გაუხდა, იმიტომ რომ შოშემოვიდა ეს სახელმწიფოდანი, მეტი აფიჩდებოდა და მაგრამ შენობა დაიგენი არის დარჩენილი ყველაფერი. ჩვენ კვლავ ქვემო იმერეთში ვიყოფებით სოფელ ზმუისში, ეგრეთ წოდებული ოკრიბული ვარიანტების მოსასმენად. ჩვენი გადაცემების განმავლობაში დღეს იქნება პირველი შემთხვევა, სადაც ამ სოფლის მკვიდრებს ხელმძღვანელობს ქალბატონი ნუნუ ხარატიშვილი. Thank you.
ეგ ძალიან მიხარია რომ ერთად ხედავთ. თან შერეული გუნდი ვითხარ ასე თქვა, ქალები, ვაჟები და ახალგაზრდაც ყავს. ბატონო ნუნუ, როგორ მოხდა რომ თქვენ აი მამაკაცებს უდგახართ სათავეში ასე თქვა და შეიძლება ითქვა თქვენ ასწავლეთ სიმღერას. როგორ მოხდა ეს ყველაფერი? რა ვიცი, მოხდა მე დავდებნე მასალებელი ხავი ამათი და მე მოვყვებით ასე. ყველა საახლობლო ეს ჩემი საახლობლო, ყველა ეს ჩემი მოსწავლე, ეს ჩემი მოსწავლე. მე თქვენი მოსწავლე. მე შეგავი მოსწავლე თქვენი. ის ჩემი მოსწავლე რა თქმა უნდა და თანაც ახლა ერთი პატარა სოფელი. თუ გიჯერებდნენ. აი როცა ასწავლდი თუ გიჯერებდნენ. ცელქები ხო არ იყვნენ? სვათაშორის ძალიან ძლიერები და წესიერები იყვნენ. ეს ძველი თაობა. ძველი თაობა. შეიძლება ის მაშინ სხვა პერიოდი იყო და სხვა თაობა იყო. ახლა ძველი თაობა უფრო ბოდიში, მაგრამ თავხედები არიან ახლა ძველი ბავშვები. ესენ დამჯერები იყვნენ და კარგებიც იყვნენ. ეს ძალიან ნიჭიერი ბიჭი იყო, მაგრამ რომელ ხმას ამბობდი თქვენ? ბატონო, რომელ ხმას ამბობდით მეთქი? სიმღერაში? იახ. რა ვიცი, სადაც რა დამჯერებია. ხან პირველს, ხან მეორეს, ხან და ეს სათავე ხმას ამბობდა. კი. აკაური ამ კუთხეს რო წარმოაჩენს ისეთი არასაბჭოური სიმღერა, რა შეიძლება რომ ვიმღერო დღეს? ახლა ეს არასაბჭოური სიმღერები ეს არის, ძველი სიმღერები იყო კიდე ძალიან, მაგრამ მე ამათის ის მე თვითონ არ ვიცოდი, გუნდი იყო, სოფლის კლუბის გუნდი და ის არც ერთი აღარა ის მომღერლები ახლა. ნადურს მღეროდნენ ისინი და ორი ქალი კრიმანჭულს ამბობდა, ესე გადაიწყებდნენ იმ ნადურს არავინ არ მღერის, მაგრამ და კრიმანჭულს ქალები ამბობდნენ. დაი კარგა, კრიმანჭულს ქალები ამბობდნენ, მამაკაცები იწყებდნენ, ქალები კრიმანჭულს ამბობდნენ, გადაიწყებდნენ ხოლმე. დალი ეიცოდნენ კიდე იმათ, მაგრამ სხვა დალი იყო, მოკლე დალი ეს ვეძახ. ეს ჩვენ რომ მღერით, ეს დალი არის ორპირული დალია, მაგრამ ჩვენ გადამწყები არ ყავთ მღერი ვართ ერთპირულად. ეს ორპირულია. კი ბატონო. ეხლა რა შეიძლება რომ ვიმღერო? ახლა რასაც მღერი ვართ ამაზე მე. მოდი ვიმღეროთ მაშინ. დავიწყოთ, აბა. დავიწყოთ ახლა. კი, რომელ სიმღერას ვიმღერეთ პირველად? პირველად ვიმღერო ცალაღობო. კი ბატონო, სიამოვნებით, მოგისმენთ. ჰეი და მუშა უნდა მუშაობდესო. ტექსტი როგორ იყო? რადათოხნის თუ როგორ? რადათოხნის, ამდენ ყანებს, რადაკოცნის, ამდენ ყანებს. ეს არის მართლა ძველთა ძველი სიმღერა, ბაბუადან ნასწავლი მაქვს მე და არავინ არ მღერის მართლა სიმღერას საერთოდ. ამ ბაბუა გასწავლდა თქვენ სიმღერას? ბაბუ ახლა უბრალოდ მოხდებოდი ერთად სოფრაში მღეროდით და მე სიმღერა ვიცოდი და დამიზახებდა იქიდან, აბა ნუნუელა მითხარი პირველი. სუპრესტაიდა. კი ბატონო. მე ვიცი რომ საინტერესო სიმღერა გაქვს თქვენ.
ერთად ასრულებთ, მე მგონი თქვენ და თქვენ. ხო არ შევასრულებთ ამას ახლა? კი, გოლგო? დიახ. კი ბატონო. კი ბატონო. გიძილი ბაშტა შემოდევა მე ჩვენ დაგვიძღოთ მილი ძილი დელა გიგოლიგო ზალიგო გიგოლიგო ზალიგო აბა შემოსობიო ჩემ დანახლოს მოდიო შენ მაინცარ მოგშორდები დელა გულში რომ გრატობიო გულში რომ გრატობიო ორნიცა ვედისა ომრას ალამ ნებგადაჭვე დილი დელა გიგოლიგო ზალიგო გიგოლიგო ზალიგო აბა შემოსობიო შენ დანახლოს მოდიო შენ მაინცა მოგშორდები დელა გულში რომ გრატობიო გულში რომ გრატობიო დილას 900 სიმღერა უნდა იმღერო ლოგინში. როგორი? 900 სიმღერა უნდა იმღერო ლოგინში. მე დილას მაგალ რომ მეგვიძება სიმღერა ვღერე ვარ. ჩემ დაბალ ხმაზე. იგინე. ასბერი ხარ ეს დილით აი. და რასნი შეძე 900 სიმღერა ხა ძალიან დავაინტერესებს. სულიკო ვღერე ვარ. უკვე შესტავლილი მაქვს ორგანიზმი. რომ ეს დილას ეს უკვე თელი ჯავრი თელი ესენი გადადის. იქდა მე რვარ ვიბარჯიშო დილას რვარ დგა მე აფრიც კაცო ისა თავრ პრობლემა და სულა ჯობს და მალა ისა ანუ ახალი თაობა რამდენად არის დაინტერესებული ამ სიმღერებით ახლა რასაც თქვენ ბავშვებთან აი უკვე საერთოდ არ არიან დაინტერესებული მაგაში მე ხო ჩემი ოჯახის მაგალითს გეტყვი ორი ძმისშვილი მყავს და პატარები რო იყვნენ პირველ მეორე ხმა კონდათ იმის ამ გადასარევი ჩემ მე და ჩემს მომს სიმღერა ორივე მიცი რო დავჯდებოდით გიტარაზე და ამღერებდით უკეთეს როს გაიგო წამოიზარდეთ მე და ანებესთან მე ვთქვა ისავლეთ მეთქი რო გაიზდებით მე მოგინდებათ სიმღერას მას უნდა იწყებთ მაგნიტოფონი იმღერებს მომითხრეს. არ გვინდაო? ეგა ისა. არისავლეს. კაბატონო ნუნო, კიდე რა სიმღერა შეიძლება რომ შევასრულოთ ახლა? დალიას თუ ვიტყვით ახლა რაღაც. კი ბატონო, კი ბატონო, სიამოვნებით მოგისმენთ. დალია Dalie, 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 dalie
ესე იგი, როგორც გითხარით ჩვენ ბობოთეში, რო ჩავწერეთ ბოხუცები. იქ იმათაც ჰქონდათ ის პრობლემა, რომ უნდათ ორ პირული სიმღერები თქმა და ვერ ამბობდნენ. ოი, იმიტომ არა, იმას ბევრი ბასი უნდა და გადამწები უნდა და არა, ხალხი აღარ არის. აი, აი ჩვენი. აა, მოძოდე ჩვენი. ჩვენი ბაბუები. მეზობლები. ბუთლები. გამარჯობა. ბუთლები. ჩვენებია. მეორე ადგილზე. მეორე ჩვენი იყო, მეორე ადგილზე. მოგზადეთ მეზობლებო, მოგზადეთ. გასალმები. ოღონდ მედიცინა გამი არ გაგაცნობთ ამ ადამიანებს. მოგზადეთ ბატონო, კეთილი იყოს თქვენი მოგზანება. კეთილი იყოს თქვენი მოგზანება. გაგზავნია? არა, ახლა გამზადეთ. კარგ დროს მოხვედით. სიმღერაში დაგვეხმარებით. მიკა, გამზადეთ. ერთი ნოგეს კი ნომისანა და 4 ვარ. ახლავეს, ახლავეს. ვერ მღეროდით მაყოს და თქვენ დაგვეხმარებით ახლა. რა შეიძლება რო თქვა ეხლა უპირველად? მაგრული, რა ისავას ხო? ვინ დაიწყებს, ნუნებო? არ თო დაიწყებს. კი ბატონო. ორე რო რე რო მოდივარ მოგვიხარია. ორე რო რე რო მოხავს ამაზი კარია. Oh!